ვინც გამოიცნობს საქართველოს რომელი კუთხე ახატია თავზე, იმას მეორე შეუსრულებს ერთ სურვილს. აღმოსავლეთში ვარ? აღმოსავლეთში არ ხარ, ქრისტინ. მე დასავლეთში ვარ? კი. ო. ჩემ კუთხეს განსაკუთრებული კერძი აქვს? ქრისტი, აქვს. და მინდა გითხრა, რომ საქართველოში ყველა კუთხეს აქვს განსაკუთრებული კერძი. ამიტომ ეგ კითხვა აზრს მოკლებულია. ჩემს კუთხეს თავისებური ხაჭაპური აქვს? კი, აქვს. კი. ნუ საქართველოში თითქმის ყველას აქვს, მაგრამ ეს მაინც უკვე შემივიწროა. მეც იგივე კითხვა მაქვს. ჩემს კუთხეს განსაკუთრებული ხაჭაპური აქვს? აი ისეთი. კითხვებს ნუ იპარავ. აი ისეთი. კითხვებს ნუ იპარავ. არ ვიპარავ, მაინტერესებს. აქვს, შენ კუთხესაც აქვს ხაჭაპური. ძალიან კაი. ჩემი კუთხე ზღვას ესაზღვრება? არა. ჩემს კუთხეში ტურისტები დასასვენებლად ჩამოდიან? სხვათა შორის ჩამოდიან, თან ძალიან ბევრნი ჩამოდიან. ჩემი კუთხე მაღალმთიანი რეგიონია? კი, კი. ო, მაღალმთიანი რეგიონი, თან დასავლეთი და თან ხაჭაპური გვაქვს. კარგი, მე მივხვდი რომელი კუთხეც ვარ. აჭარა ვარ? ქრისტი, საბოლოო პასუხი თუ არის წააგებ, იცოდე. არა, უბრალოდ გეკითხები, აჭარა ვარ? არ ხარ აჭარა. ხო, ანუ მე არ მithქვია საბოლოო პასუხია თქო ეს. კიდევ ერთხელ ესე იტყვი უბრალოდ. კუთხეს და წააგებ. ქრისტი, ჩემს კუთხეს თავისი ენა აქვს? კი. სვანეთი. ეგრე არ შეიძლება. რატო არ შეიძლება, ქრისტი, ანუ მივედი, ანუ ყველაფერი რაც მითხარი, მაგით მივედი და არის სვანეთი, მოვიგე. სვანებო, დღეს თქვენ გაიმარჯვეთ. და ერთი სვანურად დაგვიწერეთ, მიყვარხარ როგორ არის. საინტერესოა.